მე ვმუშაობ რადიო იმედში და მიმყავს გადაცემა ჭრელი პარასკევი და აუცილებლად ეხლა ყველას გიმახსოვრებ და ნელ-ნელა აუცილებლად მოგიწევთ ჩემ რადიო გადაცემაში. ყავს ხმის რეჟისორი, რომელიც არის აი როგორი წყნარი, მშვიდი, ზრდილობიანი, ეს იქით იყოს და Facebook-ზე ვეცნობი რაღაც ლექს. მომეწონა და მეორედ წავიკითხე. ნახე ავტორი, ვინ არის. არაფერი გავაგრძელე, ჩვეულებრივად. მეორე დღეს მივდივარ ქუჩაში, ამომიტივტივ და ავტორი და ის ჩემი თანამშრომელი. და ვიფიქრე რომ მეტა ის ხო არ არის მეთქი, მაგრამ ხო გავიგებდი თანამშრომელია. მოკლედ აღმოჩნდა ის. ახლა თქვენს წინაშეა ანდრო ტყეშელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა გიამ გავსი სიტყვებისთვის. ჩემთვის მნიშვნელოვანია თუ ამოგიტივტივ და ლექსი. მოდი გაეცანი ჩემს მაყურებელს. მოგესალმებით, მე ვარ ანდრო ტყეშელაშვილი. დიდი პატივია ახლა თქვენს გვერდით ყოფნა. დავიბადე ვანის რაიონში, სოფელ სვანში და იქედან დაიწყო ყველაფერი. თავიდან არ ვაპირებდი ლექსის დაწერასაც კი უფრო კითხვაზე ვიყავი ორიენტირებული. ლექსების წერა დაიწყე დაახლოებით 16-15 წლიდან და პირველი ლექსი როცა დავწერე, ჩემს მაკაც კითხე პირდაპირ რომ ვიცი რომ არ გიყვარს დიდად პოეზია, მაგრამ ეხა რაღაცას წაგიკითხავ. და თუ ასე თუ ისე მოგეწონება, მითხარი, თუ არ მოგეწონება და მეორეჯერ მე ლექს აღარ დავწერ, მეთქი დავკმაყოფილდები უბრალოდ კითხვით, თქო და ნორმალურიაო და ამან მომცა პირველი ბიძგი და სტიმული რომ დამეწერა კიდე უფრო მეური. მადლობა შენ ძმაკაც წარმოიდგინეთ ახლა იმას რომ არ მოწონებოდა და თან კიდე რა კარგი არჩევანია ლექსი წააკითხეთ იმას ვისაც პოეზია არ უყვარდა. მოდი წაგვიკითხე ლექსი. კი ბატონო, ზვანიდან დაიწყო მართლა ჩემი ასე რომ ვთქვათ პოეზია და ერთხელ როცა მივდიოდი სახლისკენ ვაკვირდებოდი ბუნებას და გარემოს და რაღაცნაირი უცნაური შეგრძნება მქონდა. საღამო იყო მშვიდი, ისეთი როგორც გუში. სიმშვიდე მახლდა ცალად, ამბოხი მქონდა სულში. გზა იყო დაკლაკნილი ისეთი როგორც მარად. ჰორიზონტს ახლდა მთები, ზედ თოვლი იდო მკრთალად. ჰაერის მოძახილი აჟღორტულებდა ჩიტებს. მე კი ჩამესმის ხმები ეს ბუდე ვერ დაგიტევს. ნაბიჯი მქონდა ნელი, მაგრამ ფეთქავდი სწრაფად. ქოხები უნახე ძველი თავს ვეღარ გრძნობდნენ სახლად. მიტოვებული მიწა აბიბინებდა ბალახს. სიმწვანე მქონდა ფეხქვეშ, ვერსად ნახავდით ტალახს. ყველა მომდევნო წამი უკან ტოვებდა მომხდარს. თუ არ შევირგებ ახლა წამებს ხომ, წლები მოჰყავს. ნაგროებ ცრემლის ზღვაში, დღესვე შევცურავ ტივით, მაგრამ უშრეტი სევდა, ვერ მოაშუშებს ტკივილს. დამწუხრებული ეს დღეც შემოიხურავს ხალაც. ასეთი იყო გუში, ასე იქნება ხვალაც. ეს ლექსი ეძღვნება ჩემს სვანს, რომელიც იყო გნებავთ მუზა და არქვით და გნებავთ სხვა რამე ამ ლექსის შექმნისას.